რაც გასატეხია, სამი წლის ბავშვს ყველაფერი უნდა დაუმალო. მაგრამ არსებობს ენის გასატეხები, რომელიც მან კარგად იცის და აუცილებლად მოგვიყვება. მაშ ასე, შეეგებეთ ჩვენი შოუს შემდეგი მონაწილე თინანო ახალაძე. ხოფ! მოდი! მოდი თინანო! მოდი მელა ჩამოდი. დაიმე. როგორი ლამაზი პრინცესული კაბაკაცია, დაბრძანდი. აი ახლა. ესე იგი, რადგან თინანოს მიკროფონი არ ესია მომნა, ცოტა დაამძიმა, ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ამ მიკროფონში გველაპარაკოს, არა? ხო ესია? კი? კი. ზალამაზი კაბაკაცია, პრინცესული. გამისწორე. ეხლავე. ვაიმე. აი. ზალამაზი ხარ. ლამაზი კი არა, ულამაზესი ვარ. ულამაზესი მინდოდა მეთქვა რა და მემართა. იმიტომ რომ შეხო ყველანაირად ულამაზესი ხარ. ხო? მე ლექსის კი დაგიწერა მამიკომ. მამიკომ დაგიწერა ლექსი? კი. აბა მითხარი. იცით, ძალიან აწყანი ვარ. სიტყვებს წარად ვერ არჩევთ. ლამაზას მეუბნებით. თქვენ გონიათ ვერ ვამჩნევ? აბა ნახეთ ბწინვალება რა ჩემი და რამზეს. ლამაზები თქვენ კონკრეტონ ხართ, მე ვარ ულამაზესი. ბრავო მამიკო. ლამაზები წერტიტო ხართ, მე ვარ ულამაზესი. ეს ბოლო ფრაზა რომ აჩუქო შეიძლება? გამარჯობა, ლამაზები თქვენ თვითონ ხართ. მე ვარ ულამაზესი. ცუდია ესე რომ თქვა ხოლმე? რამდენი წლის ხარ? 3. ვაიმე, რა მაგარია. პირველი ბავშვია 3 წლის, ვინც ჩემთან მოვიდა და თითებით კი არ მაჩენა, მითხრა. ეს უკვე ძალიან დიდი მისწრებაა, ლაპარაკი გიყვარს, ხო? კი. ესე კი ცოტა ვიჭორაოთ მე და შენ დღეს. ვიჭორაოთ. იცი რა მაინტერესებს, მოდი კაბით დავიწყოთ ჭორაობა. აი ეს ლამაზი კი არა და ულამაზესი კაბა რო გაცვია. კი, მაცვია ლამაზესი. ვინ გაჩუქა ეს? ნიკოლის კაბა არის და ნიკოლმა მაჩუქა. აი ნიკოლმა იცის ვის რა უნდა აჩუქოს რა. მოდი ახლა ერთ მაყურებელი გავარკვიოთ იმაში, სანამ ენის გასატეხებს გადავალთ ამბავი, რომ გაიზდები რა უნდა ქნა. ბალერინა უნდა გამოვიდე, მე ბევრი რამე შემიძლია რომ გამოვიდე და ფლად ბევრი რამე უნდა გამოვიდე, დიდი გოგო რომ გავიზდე. 4 წლის რომ გახდები მაშინ. 4 წლის რომ გახდები მაშინ და მე უფრო დიდი რომ გაიზდები რა უნდა გააკეთო. მაშინ დედიკოს უნდა დავეხმარო და საქმეები უნდა გავაკეთებინო. გასაგებია. და მე ამ საქმეების კეთებასაც რო ისწავლი, მე კიდე რა უნდა გააკეთო? კიდე რა გავიწევი? მე მარტო უნდა წამოვიდე და იქ მე მარტო წამოვალ, ყველა გაიდება ჩემს ხელა და მე რომ მეგობრები მყავდა და ქალები, ისინი გაიზრდებიან დიდი გოგო და ბიჭები და მე ჩვენ ერთად წავალთ. სად? სად მე წავალთ? სადაც გვინდა წავალთ. რო გაიზდებით, სადაც გინდა წახვალთ. ხო. კიდე? უფრო დიდი გოგო გავიდები, მე გაეხარდება ყველა და დაბადებით გამექნება. მე პრინცესა, მე უნდა მოვიტანო მინი მაუსის და მიკი მაუსის ტორტი უნდა დავახატო. ეს დიდი რო გახდები? კი. და დედიკოს ხელა? მაშინ დედიკოს ხელა რა ვიქნები, საქმეები უნდა გავაკეთო, მაგას გეუბნებოდი მე. აა, დედიკოს ხელა რო გახდები, მაშინ უნდა გააკეთო საქმეები? კი. გავიგე. და მამიკოს ხელა რო გახდები, თუ დოლები არიან დედიკო და მამიკო? არა, დედიკო მამაზე დიდია და გაიგო, გაიგე. мама ცოტა პატარა. დედიკოზე? ხო, დედიკოზე. აი ხა შენ რო პრინცესა ხარ, პრინცები არიან სადმე? პრინცი თომა უნდა გავო, თომა ბალერანი უნდა გავო.
გამოვიდა ჩემსავით. ა შე ბალერინა გამოხვალ და თომა გამოვა ბალერონი პრინცია თომა? ხო. რამხელაა თომა? 2 წლისა, მე ცოტა შედარებით დიდი ჩანვა და თომა ჩემზე დიდი წარ არის. არ არის შეზედი, შედარებით ცოტა დიდი ხარ, ხო? ხო. და კიდე ყავს ვინმე შენი ძმა არის, ხო, როგორც მივხვდი? ხო. კიდე ყავს დაძმა? კიდე ყავს, არის მა ყავს ნოე და თომა. ნოეცა ყავს ძმა? დიდია ის? არა, პატარა ჯერ. აიმე, რამხელა? ჯერ ერთი თვისა და პატარა. რამდენის არის? ერთი თვისა ჯერ. ერთი თვის ამხელა? არა, ამხელა. ამხელა. ხო. გოდიში რამხელა? ნახე. ამხელა. ა, ამხელა? ხო. ისე ბავშვების მოვლა შეგიძლია უკვე? კი. ეხმარები დედიკოს? კი, ეხმარები. მართლა? ხო. შეიძლება ვკითხო? კი. мама, ეხმარება დედიკოს ბავშვების მოვლაში? რა თქმა უნდა, ეხმარება ძალიან. აძინებს ხოლმე ნოეს? აძინებს კიდევაც და აღვიძებს კიდევაც. აღვიძებს კიდეს? და ეს ლაპარაკობს თუ ლაპარაკობს, ხო, ძირითადად? ეხ დაუსრულებლად. დიდი ხან სად ლაპარაკობ? ხან ჩვენ გვეთამაშება, ხან თვითონ საქმეებს აკეთებენ. აჰა, გასაგებია, გავიკე. შეხო უცნაური სიტყვები იცი რაღაცნაირი? კი. რთულ სიტყვებსაც იძახი? კი. ძალიან შთამბეჭდავია ის, რასაც შენ ამბობ. მე რო ეხა რაღაც სიტყვები ვთქვა, შენ გაიმეორე? მაგ სიტყვებს? თქვი ჭაშნაგირი. ჭაშნაგირი. აბა ეხა თქვი სიტყვა რეზერვაცია. რეზერვაცია. ეხა მითხარი სიტყვა კონსტიტუცია. კონსტიტუცია. ეხა უფრო გავართულებ, ხო? ხო. კონსტიტუციონალისტი. კონსტიტუციონალისტი. დიახაც. საცხოვრობ შენ? ქუთაისში. რა მითხარი, გოგო? ქუთაისში ცხოვრობ შენ? დაია, ქუთაისში. მაგრამ თბილისში ახლა უბრალოდ ჩამოვედი. ჩვენთან მოხდი სპეციალურად. დიდი გოგო, უნდა ვიცხოვრო, იცი სად? სად? თბილისში. ესე გინდა? კი, ესე მინდა. ენის გასატეხები ვიცი მეც. მე ცოტათული ანის გასატეხები ვიცი. მე დავიწყებ მარტივით. დაიწყე. კაპიკი გაკაპიკებულა საკაპიკეში ჩაკაპიკებულა. ხო კარგად ხავთქიო. გუშინ დოდომდალის დოლი დახია და დამალა, დოდომდალი დახია დალის უთვალა მარამ. დოდომდალი დახიაო. ხო. ნამნაპკურზე იცი? კი. აბა მითხარი. ნამნაპკური ნანასყანა მზე მიმშვენებს თან და თანანი აფლაზად მინდა ბილის მეც ნარ იავნანას. ვაიმე. აბა კიდე რამე? აბლაბუდა, აიბლანდა, აბდაუბდა. ბულბულ წუბულებს ბუდა, ალუბლებზე მისბლები აბდაუბდას. ბულბულები მზეზე ფსეობს აბდაუბდათ. დაბდაბუდა დადის ბუდად, ბუდაო ბუდამ რუდეს. მუდარადა დადი მანდი უშანავდა ბულბულს ბუდეს. აიმე. რა ნათა თქვი ეს? დიდი ხანი წვალობდი მაგის დასაზე პირებლად? არა, მე ზედან ვისწავლე. ვინ გასწავლის მაგე? დედა მასწავლა. დედა ენის გასატეხების ოსტატი ხარ? საიდან ამდენი ენის გასატეხი? წიგნი გაქვს თუ შენ თვითონ იცი? ერთი ბებონ გვასწავლა და რომ მივხვდით რომ ადვილად ითვისებ და მე მოვიძიეთ და შევედით აზარტში. და ადვილად. და რამდენი იცის? ბევრი იცის. ბევრი? კიდე მითხარი, გეხვეწები. კიდე ვიცი ზარი, ზანზარა, უზარმაზარი, ზარმაზაზნას და სათავსარი. ზარი ზანზარებს, უზარმაზარი, ზარმაზაზუნას თუ რებინა? დასთა დავზარი. ზარმა დასთა თავზარი? ხო. ზარმაზაზუნას დასთა თავზარი? ხო, შეაშინა. მოიცადე ახლა თავიდან ვისწავლი. ა, შეაშინა? ხო. აბა შენი ყველაზე საყვარელი ენის გასატეხი რომელია?
წვიმიანში გაწაწილი წისფერი წინწილი წიაციან მწარე წივის წნორის წნელზე წახტვა წვივი. ვერასოდეს ვერ ვიტყვი მაგას. ვერასდროს ვერ ვიტყვი, ის თავ ზარმა დასცა ზაზუნას თავზარი, შეიძლება წამომწდეს, მაგრამ მაგას ვერასდროს ვერ გავიმეორებ. აუ, კიდე მითხარი გეხვეწები რა. როგორ არის წვიმიანში? ხა, წვიმიანში გაწაწილი წისქვილის წინწილი, ციაციან მწარე წივის წნორის წნელზე წახტვა წვივი. ციაცია მწარე წივის წნორის წვივზე დაჰკრა, წნორის წნელზე დაჰკრა წვივი? ხო. და ჭინჭარში ჭრიჭინობელა იცი შენ? ჭინჭარში ჭრიჭინობელა ჭიანურივით ჭრიჭინებს. კიდე რამე წამოწდეს, აბა მოიცადე. რა შეიძლება? ჭინჭრებს შუა ჭინჭარზე გამახსენდა. ხო, ჭინჭრებს შუა ჭერყვავები, ჭაჭას ჭამენ ჭიანაჭამს, დაჭყაპილან ჭერყვავები, ჭინჭილები ცვამენ მაჭარს. თან რავარი იმერულია, ჭინჭილები ცვამენ მაჭარსო, გაიგე? შარიშურა იცი? კი. აბა? შარიშურა, შინდიანში შტოზე შარტა შვიდი შარშ, შეახვეზა შაქროშურა, შვილო შორდო შეაშვიო. ეხა ეს მოგწონს, რასაც აკეთებ? კი. მე ვიცი, თეთრი თრითი და თეთრ თვილზე თრთოდა. თეთრი თრითი და თეთრ თვილზე თრთოდა. და ფთაფობინა იცი? კი. იცი? ფთაფობინა, ფარჩალანგი, ბანდავს ფერად ფერებსაო, ფინვალადი დედოფლებას ფერად შეიფერებსაო. სამი წლისაა. ოღონდ აი ეხა გახდა ცოტა ხნის სამი წლის. შენ მარტო ულამაზესი გოგო კი არა ხარ და ულამაზესი კაბა კი არ გაცვია და ულამა უმაგრესი კი არა ხარ მარტო. შენ ახალ უგენიალურესი ადამიანი. უჭკვიანესი ადამიანესი. უყოჩაღესი ადამიანესი. და ბევრია რაღაც. მე თინანო მქვია და ცხოვრობ. უთინანონესი ხარ შენ. ყველებსაც კი მოვერევი. ხო, ხო? კი. ლექსები იცი? კი. რა ლექსები იცი? რა ლექსები? ნოდარ დუმბაძეს ლექსები ვიცი. დაიწყ. მე იმას ვიტყვი, გამიწვია. შენ რაც გინდა, თუ რაც მომეტყვი. ძმური სამსახურია, ჩემს მაგივრად შეჭამა კარაქი და პურია. და თუ ხვალე ჩვენ შეჭამ, ჩვენს მაწონს და ქადასო, მთელი დღე რომ მაწვალებ, მე დაგითმობ ქადასო. მაწონზე გამახსენდა ლოკომოკოს ლომი სტუდიაში. ნახე როგორი ლომი მოვიდა. ჩაეხუტე მიდი. აი მაწონი მოგიტანეთ. გამარჯობა ლომო, დიდი მადლობა რომ მოგვიტანე. უმშვენიერესი, ულამაზესი, უენის გასატეხ ბევრი ძახი არ შემიძლია. თინანო, ჩვენი ყველაზე ულამაზესი გოგონა. ბოტანიკური სასმელი, კაი. ჩანაცვლე ქიმია, ბოტანიკი. არ გინდა შვილო მძიმეა, მეტად მოვიღებ. წამოდი, გავისეირნოთ. მადლობა ლომო.